აი ხა ჩემთან რომ მოვიდეს რა რაღაც პროდიუსერი. პროდიუსერი გოჩა. ხო. და მეუნება, სრულმეტრაჟიანი ფილმი არ მაქვს ხო გადაღებული და მეუნება რომ აი ეს სცენარია რაღაცა, აი ეს პროდაქშენია და გადაიღე რა. თუ არ მომეწონება, რაც არ უნდა მშიოდეს, ოღონდ აი ამ შემთხვევაში ვიძახე პირველ ფილმს მე გოჩას პროექტს არ მოგიდებ ხელს. ხო, ახლა. მეტრო პირველია. ანუ მან კიდე სხვა რაღაცა ეს როგორ მე შვიდე. უკვე რომ მე ჩემი საქმე რაღაც დონეზე ხალხისთვის მიწოდებული მაქვს, რისი თავი მაქვს. მერე შეიძლება გავაკეთო. ანუ მან კიდე არის ახლა ეგეთი რაღაც, არის ვიღაც ადამიანი პირველია შეიძლება მაგას მაგრაინახავს რა, ანუ რომ ჯე ისე გამოვიდეს ხალხში და ისე გაყიდოს თავის თავს. კარგი ტიპი და მერე გააკეთოს პაპსა თუ რა ვიცი რატომ